ყველა ემზადება საერთოდ. მივდივართ ლიკას დაბადების დღეზე. ულამაზესია. ეს არის იუბილარი დღეს. ბიჭები გველოდებიან და უკვე შეწუხებულები არიან, იმიტომ რომ ვაგვიანებთ. ჩვენ მზად ვართ თითქმის. მე მომამზადეს, უკვე დამეხმარნენ გოგოები. თითქმის მზად არის და ანაც თითქმის მზად არის. კი არ ვაგვიანებთ, დავაგვიანეთ უკვე. ნახე როგორ ლამაზი ხარ. ვაუ! ყველანი მზად ვართ და ველოდებით ტაქსის. რატო გვაცვია შავები არ ვიცი. არა და დრეს-კოდი არ გვაქვს. დავაგვიანეთ. მანქანების მიწისქვეშა გადასასვლელში შემოვედით უცებ. კაი ერთი საათით დავაგვიანეთ და მოვედით. რა ლამაზი ადგილია. მენიუში არის ილია თოპურიას სახელობის კოქტეილი, უალკოჰოლო. რატო ქვია მეთქი თოპურია თქო და იმიტომ რომ MMA-ს მებრძოლიაო. ჩვენი კერძები მოვიდა. ამათმა უკვე ჭამეს მიირთვეს, იმიტომ რომ ჩვენ დავაგვიანეთ. აი აღარ შეგვეძლო ისე გვშიონე. ძალიან გემრიელია, გასაჯერ. ამის მოუტანეს გაუპატიურებული ქათამი. დატკეპნილია რა არის. პიდიდის პარტიზანი. სადაა გასაუპატიურებელი ქათამი, როცა ამდენი პინა თოფურიათი გაუმარჯოს ილია თოფურიას. არ არის ეგ ალკოჰოლი. არ არის ალკოჰოლური, მე ის მებრძოლი. ანა მოგეწონა? გილოცავთ! არტიშოკი გავს, ეგ არის საშინელება. ცუდად გაფხდი. რა ხდება? ერთი ბარიდან მეორე ბარში გადმოვინაცვლეთ, ჩვენ ფეხით წამოვედით, ისინი ტაქსით მოდიან. ვაიმე! კაია ლოდინი? ცივა მაგრა და რა ფუძლები მაგრა. რაღაცას იკეთებ, გოჭ. ქალები. რა მოყო რა მარშრუტით მივდივართ. მართალი ვარ, ქართველი ხარ? ჯერ არ წამოსულან. ნა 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 Put me like a peppers in your head. Summer isn't over. აჩა! გვარი ხაშური. ფეის კონტროლი გავიარეთ, ახლა შევდივართ. უბრალოდ ლიკამ თქვა ლიკაო და შეგვიშვეს. თავიდან სასმელზე დაგვპატიჟეს და ახლა გვინდა რომ დავამატოთ. ჩვენ შდას მაჩვენებთ ხო? ერთი ლიტრი 380 ევრო. 600 ევრო. მარიამ ხო არ გცივა? არა, რა სისულელეა. პრო პრო მე რო ბაკარდი ილია თოპურია. მე ნომინება მარი როგორაა? კარგად არის, კარგად. ადრე მოვედით სახლში, იმიტომ რომ ჩვენ დაღლილები ვართ. დანარჩენები დარჩნენ.